ხმარება უფლებამოსილია შეუდგეს მუშაობას და ჩვენი სიმრავლის გამო კიდევ ერთხელ სიამაყის გზნობით ვიუსები, როდესაც 2000 რესპუბლიკელი აქ არის ამ დარბაზში და ეს მხოლოდ დელეგატები არიან. თავისუფლება მისთვის უპირველესი და უმნიშვნელოვანესი ღირებულება, მისი ყველაზე მაღალი ღირებულება გახლავთ ადამიანი. მე მგონი ყველამც კარგად ვიცით, როგორი პარტია ვარ ჩვენ. ჩვენ გვყავდა 5 თავმჯდომარე, ჩვენ გვეყოლება მე-6, მე-7 და მე-10 თავმჯდომარე, იმიტომ რომ ხანგრძლივ აკვირდებს არსებობას. რესპუბლიკური პარტია იყო მონაწილე საქართველოში ჭეშმარიტად და მართლა დემოკრატიული სახელმწიფოს შენებლობის დაწყებას. ჩვენ რესპუბლიკელებმა კარგად ვიცით, რომ რესპუბლიკური პარტია არსებობს საქართველოსთვის. ჩვენ როდესაც ვამბობთ, რომ ვართ ევროპული ქვეყანა, ევროპული საზოგადოება, უნდა გავიხედოთ სწორედ იქეთ, იმ ცივილიზაციისკენ, სადაც მოხერხდა ის, რომ ადამიანები არიან თავისუფლები, დამოსობაში ადამიანებს არ შეათ, ადამიანებს არ ცივათ, ადამიანები დასაქმებულნი არიან, მათ აქვთ პერსპექტივა, მათ აქვთ განათლების მიღების საშუალება. ეს გვინდა ჩვენ და თუ ეს გვინდა, მაშინ უნდა გავაგრძელოთ იმის კეთება, რადგან პარტიის თავმჯდომარეს მოგვახსენა ის რიცხვი, რაშიც ვარ ჩართული კოალიციურ სისტემაში, პარლამენტში, მთავრობაში, საკრებულოებში და სხვაგან. რესპუბლიკური პარტია როცა იქმნებოდა 27 წლის წინ, ის იქმნებოდა საქართველოს მომავალი სახელმწიფოსთვის. ის იქმნებოდა არარსებული სახელმწიფოებრიობის პირობებში და ის იქმნებოდა როგორც ინსტრუმენტი ამ სახელმწიფოს ფუნქციონირებისთვის, როგორც აუცილებელი პოლიტიკური ინსტრუმენტი. ჩვენ 27 წლის წინ ვიცოდით, რომ უნდა გვეფიქრა და გვეზრუნა საქართველოზე როგორც სახელმწიფოს და ჩვენ 27 წლის წინ გავბედეთ, ვეფიქრა იატაკვეშეთში არალეგალური პოლიტიკური პარტიის შექმნაზე, რომელიც სამომავლოდ მრავალპარტიული პოლიტიკური სპექტრის წამყვანი სუბიექტი იქნებოდა იმ მისაღწევ სახელმწიფოში. ჩვენ დღეს ცხოვრობთ საქართველოს სახელმწიფოში და რესპუბლიკური პარტიის წვლილიც არის იმაში, რომ ჩვენ დღეს გვაქვს სახელმწიფო საქართველო. საქართველოში იყო ხელისუფლებაც, იყო ოპოზიციაც, 1, 2, 3 სახელისუფლებო პარტია, რომელიც აღარ არსებობს. საქართველოში იყო უამრავი ოპოზიციური პარტია, რომელიც აღარ არსებობს. არსებობთ ჩვენ, ქართველი რესპუბლიკელები, სახე ქართული ოპოზიციის და სახე ქართული ხელისუფლების დღეს. ავად თუ კარგად, ეს 27 წელი ისე გამოვიარეთ, რომ საკუთარი სახე, იმიჯი შევიძინეთ და შევინარჩუნეთ. მტერ მოყვარე გვაღიარებს, როგორც შემდგარ პოლიტიკურ ძალას, საკუთარი ფასეულობებით, პრინციპებით, კომპეტენტურობით და წესიერებით. თვისებათა სწორედ ეს ნაკრები განაპირობებს ჩვენს გამოჩეულობას და დღეგრძელობას ქართულ პოლიტიკურ სპექტში და თუ გნებავთ ჩვენს ზემოხსენებულ მარტოობასაც. ქვეყანას მართავს კოალიცია, რომელიც თავის მხრივ იმართება ზუსტად ისე, როგორც თავად მართავს ქვეყანას. ფორმალურად მას, კოალიციას, ჰყავს ლიდერი, პლუს არაფორმალური ლიდერი, ჰყავს პოლიტსაბჭო, აქვს კიდევ რაღაცა სტრუქტურები, მაგრამ ვის მიერ, რის საფუძველზე და რა პროცედურებით მიიღება ესა თუ ის გადაწყვეტილება, არსადაა გაწერილი. გაწერილი არ ყოფილა, არ არის და როგორც ჩანს, არც იქნება. ჩვენი ყველას მოთხოვნა იყო ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენი კოალიციის გამართული მუშაობის ინტერესებიდან გამომდინარე და ჩვენი ყველა ნაბიჯი ამ მოთხოვნების შემდეგ, ამ თემების შემდეგ იყო თანმიმდევრული. ჩვენ 2014 წლის ბოლოს და დღეს 2015 წლის ბოლოს ვაცხადებთ, რომ რესპუბლიკური პარტია მზად არის კოალიციური შეთანხმებისთვის და ეს უნდა მოხდეს არჩევნებამდე. არჩევნებამდე კოალიციაში უნდა ვიცოდეთ, რომელ პარტიას რა უნდა მოვწყოთ, რა თემებზე ვიქნებით შეთანხმებული. ყველა ჩვენი ეს გზავნილი პოზიცია, მოთხოვნა იყო და არის ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. იმიტომ რომ ჩვენ სერიოზულად ვუდგებით ხელისუფლებაში ყოფნას, იმიტომ რომ ჩვენ სერიოზულად ვუდგებით
აღებულ პასუხისმგებლობას, პასუხისმგებლობით ეკიდებით ძალაუფლების გადანაწილებას ჩვენი ხალხის და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ ვისწავლეთ, რომ ხელისუფლებაში ყოფნა არის ძალიან რთული, მაგრამ ეს ღირს თუ ჩვენ მოვიტანთ ცვლილებებს, პროგრესს და განვითარებას ჩვენ ქვეყანას. ჩვენი შექმნის და განვითარების ისტორია ეს იყო ოპოზიციონერობა. და ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარი. პოლიტიკური პარტია, რომელსაც არ აქვს ოპოზიციური გამოცდილება, მაშინ მას არ აქვს კრიტიკის, თვითკრიტიკის, ანალიზის უნარი და ასეთი პარტიის მიშვება ხელისუფლებასთან არის სახიფათო. თუ არა რესპუბლიკური პარტია, მართველი კოალიცია ვერ შედგებოდა. მე ამას ვამბობ არა მხოლოდ რაც ემოციებით, არამედ ცოდნით. და თუ ვინმე იცის რა მე მის თაობაზე, როგორ შეიქმნა კოალიცია, როგორ მიმუშაობდა კოალიცია დღემდე და როგორ მუშაობს ის დღეს, მე მგონი მეც ვარ ერთ-ერთი და მე მინდა ეს ყველა მიცოდე. კოალიციური შეთანხმების გარეშე არ მიიღწევა სერიოზული წინსვლა. არ არსებობს ევროპული არჩევანი ევროპული კოალიციის გარეშე. ჩვენ ვართ ამ გზაზე. ჩვენი კოალიცია დღეს უკვე არის მზად. გამოვლილი მიღებული გამოცდილებით ჩვენ ვართ დღეს მზად, ჩვენს პარტნიორებთან ერთად ვისაუბროთ კოალიციურ შეთანხმებაზე და ასე მოვემზადოთ ერთიანი ძალებით, ერთიანი ხედვით 2016-ისთვის. ჩვენ გვინდა ერთიანი გეგმა, თემები, რომლებზეც შეთანხმდება კოალიცია, თემები და მოლოდინები რა უნდა იყოს თითოეული პარტიიდან, რომ გვენდოს ამორჩეველი. ჩვენ უნდა მოვიპოვოთ ასე ამორჩევლის ნდობა, მათ ზუსტად უნდა იცოდეს, რას აძლევს ხმას, ზუსტად უნდა იცოდეს, ვისი გაძლიერებით სურს ცვლილებების, რეფორმების და კეთილდღეობის მიღწევა დღეს ქვეყანაში. ჩემთვის ცალსახაა, რომ თქვენ მიეკუთვნებით ევროკავშირსა და ნატოს, რადგან თქვენ ჩვენი ნაწილი ხართ. და თქვენ ვიყავთ ძალიან კარგი მინისტრები მთავრობაში, პარლამენტის ძალიან კარგი სპიკერი, პარტიის ახალგაზრდა, ენერგიული და მიზანსწრაფული თავმჯდომარე. ამდენად, ევროკავშირის ლიბერალების სახელით მინდა გითხრათ: ერთად ვიაროთ წინ მიზნისკენ. ვუსურვებთ ღეგრძელობას რესპუბლიკურ პარტიას. ვუსურვებთ ღეგრძელობას საქართველოს. ამ დარბაზში თავმოყრილია ამხელა გამოცდილება და ცხოვრებისეული სიბზნე დამძიმებული ადამიანები ზანდებით, გადავხედოთ ერთმანეთს, მაგრამ ჩვენ გვჭირდება მეტი ახალგაზრდული ენერგია და შემართება. იმიტომ რომ ჩვენ ლაპარაკობთ მომავალ საქართველოზე და ვისთვისაც საქართველოს ვაშენებთ, აი ის ხალხი გვჭირდება უფრო მეტად ჩართული ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ფასი ამ კოალიციაში არის ის, რომ უზრუნველყოთ კარგი კოალიცია, ბუნებრივია პარტნიორებისგან შეხვედრი ნაბიჯის მოლოდინში ვართ ჩვენ. ჩვენ იმედი გვაქვს, ჩვენ მოსუხდენი ვართ, ჩვენ მაიმის მოლოდინში ვართ, რომ პარტნიორებიც იქნებიან განახლების გზაზე. ჩვენ ძველი პარტია, მომავლის მქონე პარტია, მუდმივად ვართ განახლების გზაზე. რესპუბლიკური პარტიის წამყვანი ფიგურები, მისი ხელმძღვანელები ამ პარტიაზე უცროსები არიან და რაზდროგავა ეს ტენდენცია გაიზრდება და მივესალმები ახალგაზრდობას რესპუბლიკურ პარტიაში. ია რესპუბლიკური პარტია აქ არის, რესპუბლიკური პარტია ცოცხლობს და რესპუბლიკური პარტია იბრძვის